ჩემგან მოხსენებულთა მისვამებულთა და საუკუნეთა მართლმადიდებლობით აღსრულებულთა. აინებოს უფალმა, რომ მიანიჭოთ მათ ცხონების მადლი. ჩვენ სახარებაში ვიცით, როდესაც ლაზარესა და მდიდრის გარდაცვალება. ლაზარე იყო სნეული, არ ყავდა არავითარი შემწე და დამხმარე, მიწაზე ეგდო, წვრილები ქონდა და ძაღლები ლოპადებს წვრილებს. მდიდარი კიდე ეს კაცი სახელი არ იხსენიება მისი და ამიტომ წინამაღლები ამბობენ, რომ ისე ცხოვრობდა, რომ მისი სახელი არ შეიძლებოდა დარჩენილიყო, ამიტომ არ ეწოდება სახარებაში მას სახელი. არ ამბობენ მის სახელს, უფალი არ ამბობს მის სახელს. და გარდაიცვალა მდიდარი და ჩვენ ვიცით, რომ ჯოჯოხეთში მოხვდა და ჯოჯოხეთში ახილა თვალები, ხოლო ლაზარე აბრაამის წიაღში. და მდიდარი ეუბნებოდა, რომ ერთის მეტი წყალი მომაწოდებოდა. რომ აბრაამი ეუბნება, რომ შენ რო შენი სიკეთე მიიღებდი და მიწაზეო და ლაზარეს არაფერიო. ამიტომ ეს აქ შვება შენით არ ჯერიო და მეორეო ძალიან დიდი არის რომ დანახეთი ჩვენსა და თქვენ შორისო და აქედან მათ გადმოსვლა შეუძლებელი არის. წმინდა მამები ამბობენ, რომ სასუფეველი რა არის? ერთი წმეთი სასუფევლის ნეტარებისა რო ჩავარდეს ჯოჯოხეთში, ჯოჯოხეთი სამოთხედ გადაიქცევა. ეს სწორედ ამ ერთ წმეთს ითხოვს მდიდარი, მან იცის ამის ფასი. მარადიულია ეს ერთი წმეთი. სამოთხეა, ნეტარებაა, სიხარულია. ბედნიერება იმ ერთ წმეთში. მაგრამ არ ეძლევა, იმიტომ რომ თავის ცხოვრებით მას ეს არ დაუმსახურებია. ღმერთმა ენებოს, რომ ვინც ჩვენ მოვიხსენიეთ მისვამებით, სწორედ ეს ერთი წმეთი მიანიჭოთ მათ უფალმა და გაცხონოს და გადაარჩინოს. შემდეგ მოხსენებული მისვამებით. და დღეს არის ხსენება ამბროს ქედაის უდიდესი მღვდელმთავრისა, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა. და როდესაც ის წარადგინეს დასასჯელად, ჯალათებს ეუბნება, რომ სული ჩემი ღმერთს ეკუთვნის, ეს გული სამშობლოს, ხოლო ხორცს რაც გინდათ ის უფალი. ესეთი შემართება გვქონდა ჩვენს წინაპრებს და ღმერთმა ინებოს, რომ მატილიოს ჩვენს გვქონდეს ეს შემართება და სიყვარული ქრისტესადმი, რომ ამ სიყვარულში, რომელიც ქრისტესადმი უნდა ქონდეს თითოეულ ადამიანს, ვერაფერი ვერ ჩამდგარიყო სხვაში, ვერ დაერკოლებინოს. და ჩვენი სიყვარული უამრავი უნდა ყოფილიყოს ქრისტესადმი და შემდეგ ერთმანეთისადმი. ღმერთმა დალოცვილებით დახარებით. თქვენთან ერთად მამაო. ჩვენთან არც ერთად. არც და იყოს.